ქართული ოცნება გუშინდლამდე გვიმტკიცებდა, რომ არავითარი პროპორციული პრიმატის საჭიროება ქვეყნის პოლიტიკურ მოდელში საჭირო არ არის და შენარჩუნდება აი ეს მაჟორიტარული პროპორციული სისტემა თითქმის თანაბარი შესაბამისობით და დღეს გამოვიდა რა, ხელი მოაწერეს მემორანდუმს, სადაც პრაქტიკულად პროპორციულთან მიახლოებული არჩევნები გვექნება, რაც არის გარანტია, რომ ეს ქაჯეთის ციხე დაიშლება და ჩვენ აი ამ ოლიგარქიულ ბატონყმობის უღელს მოვიცილებ და სამუდამოდ გადავაგდებთ. ასევე მათ შეუძლიათ ამტკიცონ, რომ არ ყავთ პოლიტპატიმრები, როდესაც მიდგება საქმე კონკრეტული თემების გადაწყვეტაზე, მაგრამ იმავდროულად მათ კარგად ესმით, რომ მთელი ეროპა, მთელი ამერიკა, მთელი ევროკავშირი ეუბნება, რომ პოლიტიკური პატიმრები ყავთ, მთელი პოლიტიკური სპექტრი იგივეს უმტკიცებს, მთელი სამოქალაქო სექტორი იგივეს ამბობს და რა თავარია, ფაქტი სახეზია. ირაკლი ოქროაშვილი წავიდა 20 ივნისის მიტინგიდან და მას შემდეგ 3 საათი კიდე მე ვიყავი იქ და ჩვენი პარტია იყო. მაშინ ამ ლოგიკით პირველ რიგში მე უნდა დავეჭირე გარეიროკლო ქროშვილი და მე მშვიდობა კაცო და წავიდა თავისი პოლიტბიუროთი. ეს რისი მოწმეს მე ვარ პირადად, ხო? მაგრამ დაიჭირეს იმის გამო, რომ ილაპარაკა იმაზე მეტი, ვიდრე ვთქვათ ელოდებოდა ქვეყნის ვაიმბრძანებელი. იგივე იგი უგულავა. Tu da saçeri iqo da ari iqo gamosvashvebi, rato gamoushves, kho iqo daçerili, kho? Raxan gamoushve ukve meoret gamoushve, mokides kheli da pidapir partiis ofishi sakonsultatsio formatis khdomis mimdinareobis dros daapatimres. Eseti pretsendenti molaparakebis dros daapatimrebisa ar daushvia arts arabebs, arts parsebs, arts mongolebs, arts turkebs da dedamitsaze arsebul arts ert sitskhlian damqlobas, anu gadalakhes qolenairi adamianuri zneobri moraluri პოლიტიკური ზღარი ისევე როგორც სხვა დევნილები ხა ერთსული ქონდა დაეჭირათ ნიკა გვარამე იმიტომ რომ დაეხშოთ ისა რა ქვია მთავარი არხი ერთსული ქონდა დაეჭირათ თქვენი მფლობელები ტევე პირველის რომ ასევე ჩახშული იყო ეს არხი აბა პოლიტიკური დევნა მეტი რა არის ვერ გავიგე ხა ქუჩაში ჯერ არ ხორდავენ და დიდი მადლობა მისათვის და ვერც მოისურვებიან ამას მაგრამ პოლიტიკური დევნის მეტი შეფასება სოფლიო პოლიტოლოგიას და სამართალს არ მოუწია მადლობა